Dacă să crezi arăți gamartuli textilis fabrica romelii se însăcureba cu un sâmbătă jars. Da, cu el a pericereba ac am fabricaș. Otra sormuz datam de. Tânăm romel mușaos. Romlebiț. Clian anzalien magali care scris producția cu un jars tu cu un sâmbătă jars tuis. Dar atunci când am istorie de inspectis rom cu un gare ce gote de la gol sunt scuieci. Mă arăt de mugesem clebiz gândul băsici cu problema. Care scris da zogat muzo de bizda. Ეს პრობლემ თლიანად არის აღმოფრული. Ამას გარდა დაახლოებით 20-დან 30%-ამდე ეკონომიაც გვაქვს და რა თქმა უნდა ჩვენ თვითგვირებულებაში ყველაფერს უკერავთ ჩვენს ჯარს და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. Ასე რომ კიდევ ერთ მე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ ჯუანშერს დელტა ტექსტილის ყველას ვინც ამ პროექტში ჩართული იყო და ახორციელებს ამ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს. Premierul Smier, ჩვენი ფაბრიკის დათვალიერება, არის კიდევ ერთი თვალსაჩინო მაგალითი, თუ რა პროექტები დაინიცირდა პრემიერის მინისტრობის დროს თავდაცვის უწყებაში, ასევე როგორც დიდგორების წარმოება და გადმოცემა, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ არასდროს თავდაცვის ძალებს 2020 წლამდე არ მიუღიათ არც ერთი ქართული წარმოების ჯავშარ მანქანა. Ჩვენ 40 მანქანა მოვახერხეთ და გადავეცით თავდაცვის ძალებს, ეს პროცესი არის შეუქმნელი. Ასევე როგორც მოიერიშე თვითმფრინავების რეაბილიტაცია, რომელიც მოხდა ჩვენი ძალებით. Ფაბრიკა დღეს ვნახეთ, რომ არის კიდევ ერთი თვალსაჩინო მაგალითი იმ წარმატების, რასაც შეიძლება მიაღწიოს კომპეტენტურმა გუნდმა. Პანდემიის პერიოდში და კიდევ შეიძლება იყოს არაერთი ფორს-მაჟორი, როდესაც უწყვეტი მომარაგება შეიძლება გახდეს ძალიან მნიშვნელოვანი. Მინდა ასევე გამოვეხმაურო იმ ნარატივს, რომ ჩვენი თავდაცვის ძალები არ არის აღჭურვილი სათანადოდ, უკვე აღჭურვილია არაერთი ჩვენი ნაწარმი. Რა თქმა უნდა სრულად. Რაც შეეხება დაფინანსებას, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ამაში არც ერთი ლარი სახელმწიფო ასიგნებებიდან არ ჩაგვიდია. Ერთი კითხვა. Ჩვენ დავაფინანსეთ, ბოდიში?
comerciuli sesqit am sesqsat istumreb satsarmo dasakmebulia 400 meti adamiani chven arasodes amkhlis ganmalobashi rats daiqo kartuli jaristvis agneshulma satsarmo mushaoba arasodes shepherkheba arkhonia და მნიშვნელოვანია მაღალი ხარისხის და კარგად მორგებული აღჭურვილობა ჩვენი ჯარისკაცებისთვის იმისათვის რომ მაღალ ხარისხიანად შეასრულონ საბრძოლო ამოცანა. დღეს თავდაცვის ძალების სრულად სანიმთი აღჭურვილობით მომარაგება ხდება აღნიშნული საწარმოს მიერ.